ეს ილიმია თეთრდება საიუბილეო წელი გვაქვს 15 ქვეყანა იღებს მონაწილეობას ფესტივალში ფესტივალის გახსნაზე წარმოდგენილია აზერბაიჯანელი რეჟისორის ელმარ ივანოვის ფილმი რომელსაც ჰქვია მესაფლავის საქართველო და მან დაიმსახურა სტუდენტური ნამუშევარია და დაიმსახურა ამერიკის კინოაკადემიის მთავარი ჯილდო ოსკარი და ძალიან დიდი დახმარება გაგუწია ჩვენ აზერბაიჯანის საელჩომ რომ ეს რეჟისორი ჩამოგვეყონა ჩვენ ფესტივალზე ყოფილიყო ჟიურის წევრი და ჩაეტარა ბინა მასტერკლასი განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადოთ და მინდა გაცნობოთ ასევე რომ ბევრი ღონისძიებებია დაგეგმილი ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს და დასწრება არის თავისუფალი ეს ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე არასოდეს არ არის ფასიანი ფესტივალზე დასწრება კინოხალხ სამეტრაჟული ფილმლერინ კინოფესტივალიდან biz səfirlik adından burada olmaqdan çox fəxr duyuruq çünki ilk dəfə olaraq bizim ölkəmizin Azərbaycan ölkəsinin tarixində Oskar mükafatçısı Elmar İmanovun bu festivalda açılışında filmi nümayiş olundu. Biz çox şadıq ki ölkəmiz belə gözəl bir tədbirdə yüksək səviyyədə təmsil olunur və həm yerlimiz adına da çox sevinirik ki belə götürsək bu qısa metrajlı sənədli etnik mövzuda olan ilk Oscar mükafatçısıdır. Ümumiyyətlə regiondan belə götürsək ilk Oscar mükafatçısıdır. Çox sağ olun, minnətdaram.